უსაფრთხოების სექტორზე საპარლამენტო კონტროლის მნიშვნელობა და არსებული გამოწვევები ანგარიში ამ სახელწოდებით დემოკრატიის კვლევის ინსტიტუტმა წარადგინა. დოკუმენტში უსაფრთხოების სექტორზე საპარლამენტო ზედამხედველობის მოქმედი მექანიზმები კრიტიკულადაა შეფასებული. ანგარიში 2020 წლიდან 2022 წლის 1 დეკემბრამდე პერიოდს მოიცავს, იგი საქართველოს სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურზე თავდაცვისა და შინაგანსაქმეთა სამინისტროებზე საპარლამენტო კონტროლის ერთწლიანი დაკვირვების შედეგების საფუძველზე წარადგინეს. კვლევის მიხედვით, ნდობის ჯგუფი უსაფრთხოების სექტორზე რეალურ ზედამხედველობას ვერ ახორციელებს. დოკუმენტში ასევე წარმოდგენილია ევროკავშირის 12 პუნქტიანი გეგმის შესრულების მიმართულებით განხორციელებული საკანონმდებლო ცვლილებების შეფასება. პარლამენტის ზედამხედველობა უსაფრთხოების სექტორში შემავალ უწყებებზე არის ხარვეზიანი. ერთის მხრივ რეგლამენტია ხარვეზიანი, რითაც საპარლამენტო ოპოზიციას არ აქვს შესაძლებლობა, რომ ეფექტიანად განახორციელოს კონტროლი უსაფრთხოების სექტორის სტრუქტურებზე, და მეორეს მხრივ იქაც კი, სადაც საპარლამენტო ოპოზიციას აქვს შესაძლებლობა, რომ თქვა დაიბაროს მინისტრები, მოუსმინოს მათ ანგარიშს, კომიტეტი არ აგზავნის შესაბამის მოთხოვნას, ან მინისტრები არ ცხადებიან კომიტეტის ხდომაზე. რაც შეეხება საპარლამენტო უმრავლესობას, მათი მხრიდან უსაფრთხოების სექტორზე კონტროლის განხორციელების სურვილი არის ძალიან დაბალი.